კაფანტული სკლეროზის შესახებ გავიგე 5 წლის წინ ერთ ჩემს მეგობარს აღმოაჩნდა სახეზე დაიწყო კუნთების დაქვეითება და მეორე ჩემ მეგობარი დიდი ხნის უნახავი მყავდა და შევატყე ყავაჟნებით მოვიდა რაზეც ძალიან შეწუხდი და ტანგული დამწყდა ამ პაციენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მკურნალობა გახდეს ხელმისაწვდომი. საზოგადოება უფრო მეტად ინფორმირებული უნდა იყოს ამ დაავადების შესახებ, რომ უფრო მეტად დაეხმაროთ ამ ადამიანებს. ერთად ერთმანეთისთვის. გაფანტული სკლეროზის საინფორმაციო კამპანია. ერთად ერთმანეთისთვის. ცხოვრება გაფანტული სკლეროზით რთულია, მაგრამ შესაძლებელია.